ხელი შიმშილობს. Რა თქმა უნდა უკრაინისთვის, რა თქმა უნდა დონბასისთვის, ლუგანსკისთვის, ყირიმისთვის, მაგრამ ის შიმშილობს საქართველოს დამოუკიდებლობისთვისაც, აფხაზეთის სამაჩაბლოს და ზოგადად სამართლიანობისთვის მთელ მსოფლიოში. მარტს მთელ მსოფლიოში ნადია სავჩენკოს, პუტინის პირადი თვე, ნადია სავჩენკოს ადვოკატების თხოვნით იმართება გლობალური აქცია. Все შეუერთდით ამ აქციას, ეს ორგანიზება დაანონსა ფეისბუქზე, სოციალურ ქსელებში, მეგობრები დალამოაზრეები, პუტინის პოლიტიკის მოწინააღმდეგეები, ნადია სავჩენკოს შემატკივრები შემეტყვიბეთ დღეს, რომ კიდევ ერთხელ გამოვხატოთ მხარდაჭერა გვირი უკრაინელი ქალის მიმართ და პროტესტი გამოუცხადოთ პუტინის პოლიტიკას. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოს საზოგადოება არის სოლიდარული. ძალიან კარგად ესმის შინაარსი ამ მოვლენის, ამ დიდი ბრძოლის, რომელსაც ეს ახალგაზრდა გმირი კალბატონი აწარმოებს რუსეთის წინააღმდეგ, სისტემის წინააღმდეგ. და მიუხედავად იმისა, როგორი იქნება მისი განაჩენი, ის მორალურად უკვე გამარჯვებულიც არის რუსეთის ხელმძღვანელობაზე და იმ ადამიანებზე, ვინც დაატყვევა და გაყადა პოლიტიკური პარტია. За нашу свободу и покажем, что мы братья козацкого рода.